ახლა ჩვენ მოამზადებთ ქართულ ტრადიციულ კერძს, ხბოს ჩაშუშულს, უფრო სწორად ყველასთვის ცნობილ ოსტრს. ხბოს ხორცი, ხახვი, ჩვენი ქართული სუნელები, უცხო, ქინძი, ნიორი, ტომატპასტა და მწვანილი. ისე დავიწყოთ ფაოცხილოთ სტაფა. მაგასობა შეგვიძლია დავჭრათ ხახვი. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ულუფას ეს ზუსტად ეყოფა. ნელ-ნელა ეტოპურივად დავამზადოთ ყველაფერს. ამასობაში ჩვენ შეგვიძლია გავამზადოთ დანარჩენი პროდუქტი. ნიურით გემოს ვერ გავუპუჭებთ ქართულ ტრადიციულ კერძს. ხორცის ნელ-ნელა მოდის. ციუ კერძებს უნდა 10 წუთამდე დაახლოებით. საშუალოდ 10-15 წუთი და ძირითად კერძებს, ცხელ კერძებს უნდა 20-დან 25 წუთამდე. თითქმის მზად არის. შეგვიძლია ჩავყაროთ ჩვენი ხახვი. Ну, моутушот ესე, ხორცთან ერთად დავამატოთ ტომატ-პასტა. ბევრი ტომატიც არ არის სასურველი, იმიტომ რომ ტომატი უფრო გადაიყვანს მერე თავის გემოზე. ჩავყაროთ ჩვენი ნიორიც. ზოგადად წვანილის გაკეთება შეგვიძლია შიგნიდანაც გავკეთოთ, შეგვიძლია მხოლოდ ზევიდან თანგაფორმებაც იქნება და უფრო ცოცხლად იქნება შენარჩუნებული მისი გემოვნებით ფსებები და ზევიდან დავაყაროთ. ჩვენ შემთხვევაში შეგვიძლია მოდით ნახევარ შიგნით უკნათ. ეს პრო ცოცხალი გემოსთვის ესე ჩავაყაროთ ჩვენ პომიდორიც. უცხო. ჩვენ ყველა კენძიც. 11, 10 ნაკლები ესე გემონურად დავსვათ. ცოტა დაღერღილი ძიძაკა. ცოტა გემონებით და მარილი. შევწვათ. შვენერი არომატი დადგა, ეს სუნელებიც უფრო გაიხსნა. ესე განათავსოთ. აი, ხომ ის ის მაგდებია, მაგრამ ის ის მაგდებია.